ერთი დაბრუნდა ჩვენ შემდეგ სტუმარია რესპუბლიკ პარტიის წევრი დავით ზურაბიშვილი მოგესალმებით ბატონ დავით. მადლობა. ბატონ დავით, თქვენ ერთ-ერთ ინტერვიუში განაცხადეთ, რომ ძალიან მცირე ალბათობა იმისა, რომ ბიძინა ივანიშვილის კოალიციას ახალი პარტიები შეემატო, შესაძლოა რამდენიმე ადამიანი, რომელთა ხედვები ჩვენ ინტერესებს ემთხვევა, შემოგვერთეს, თუმცა პარტია არაო. მაგრამ თუმცა მანამდე ვრცელდებოდა ინფორმაცია, რომ ფორუმთან მიდის კონსულტაციები და სულ რამდენიმე დღეში გაირკვევა ფორუმის ამბავი, ანუ უკვე გაირკვევა. არა, არაფერი არის მეკი დღერდ ალბათობის შესახებ, ანუ არის ასეთი ვარიანტებიც, ისეთი ვარიანტებიც. თავისთავად აქ თავარია ის, რომ დაემთხვეს ერთმანეთს სორიდის ხედვები, ის ასე ვთქვათ შეხედულებები, როგორ უნდა მოხდეს არა მარტო ხელისუფლების ცვლა, არამედ დაახლოებით მაინც უნდა ქონდეს რაღაც ღირებულებით ერთობებიც, ფორუმთან მიდის ცხადია. კონსულტაცია. დიახ, თუმცა ითქვა, რომ ამ კვირაში დასრულდებოდა და ვერ დასრულდა. დასრულდება, რაც რა ფორმატით იქნება წარმოდგენილი, ამას ყველანი დავინახავთ, ესა თუ ის პარტია თუ რაღაც ეს პარტია, როგორც პარტია შეიძლება მესამე მეოთხე პარტია შემოუერთდეს ხმას კარგად. როდი ასე ვიტყვი რა, რო არ თქვა ის ეს რა იქნება და როგორი იქნება, ამას ყველა დავინახავთ ძალიან მალე. რო კოალიცია გამოცხადდება, მალე რო გამოცხადდება, დავინახავთ ყველა ვინ იქნება იქ და ვინ არ იქნება და როგორ და რა დოზით იქნება. ხო, თქვენ თქვით რომ აცხადებთ, ამიტომ რომ პარტია არა. მე ხომ ეს გეუბნები რომ ეს ამის ალბათობა ძალიან ცირია, რომ პარტიულად იყოს ვინმე წარმოთქვა. ან შეიძლება პიროვნულად ფორუმის ლიდერები შემოგიერთნენ, ამაზე არის საუბარი. ნახოთ. მე როგორი ალბათობები არ გამოურიცხავ არაფერს, თუმცა ალბათობა ამის დიდი არის. კონსულტაციები რატო გაიწელა რა ქნის პრობლემას? იდეური ახვედრა არ არის თუ რამე სხვა საკითხი? მე გითხრათ ამის თაობაზე მე პირადად ნაკლებად ვარ ამის საკმის კურში თუ ჩართული არა ვარ, მაგრამ ძალიან ბევრი რაღაც საკითხებია ეტყობა, რომელიც კლავს საჯიროებს დაზუსტებას, თუმცა დრო არ ითფენს და ეს გარკვეულწილად მეორე სხვა ასევე დაკავშირებულია თვითონ ბიძინა ივანიშვილის პარტიის შექმნასთან და მის პარტიის ფორმირებასთან, იმიტომ რომ კოალიცია გარკვეულწილად ერიქმნება იმის გამოც, რომ და ეს ახლა რაღაც დღე-დღეზე უნდა რაღაცა საინიციატივო ჯგუფის მაგვარივით მაინც უნდა შეექვს, ანუ პარტიაში ბიძინა ივანიშვილის პარტია სვინ განასახიერებს რაღაცნაირად ამ ადამიანები უნდა ეს ადამიანები უნდა გამოჩნდნენ, ხო? ჯერჯერობით არის საზოგადოებრივი მოძრაობა, არის ჩევლები. და როდის მოხდება ეს? უნდა მოხდეს ძალიან მალე, დღე-დღეზე როგორც გითხარით. ხო, მაგრამ ალბათ თარიღი ცნობილი არის თუ არ არის ცნობილი? არა, ასე ზუსტად მე ვერ დავასახელებ, ეხა შეიძლება 1-2 დღე კიდე იყოს, 1-2 დღე კიდე, მაგრამ ეს რომ ძალიან სწრაფად მოხდება უკვე და ეს არ გაიჭიმება თითქოს ამაზე შეიძლება გარანტია. ან სწრაფად მოხდაში გულისხმობა კვირა ერთი თვე თუ რო? არა, ერთი თვე ნამდვილად არა. გასაგებია. ანუ თებერვალში უნდა ველოდოთ სრულწირე. აუცილებლად უნდა იყოს ეს უკვე ბიძინა. მე მინდა ამ თემაზე გავაგრძელოთ საუბარი. ბევრი მითხმა-მოთხმა არის იმის შესახებ, რომ რესპუბლიკელები და ალასანია ბლოკავენ სხვადასხვა პარტიებს, პოლიტიკოსებს ივანიშვილთან არ უშვებენ, ან ივანიშვილს ისეთ რაღაცებს ეუბნებიან, რომ შემდეგ ივანიშვილი ვარსაბოს მათთან გაერთიანებს. ასე თქვა რა. ეხა მე მგონი არა აქ არავის იმის ილუზია, რომ ბიძინა ივანიშვილი არ გונהა ასეთი მიამიტი და რაღაცა ის ადამიანი, რომელსაც რაღაც ამხელ ავტორიტეტი აქვს და ბულბულ ამხელ. დიახ, თუმცა პარტნიორების აზრს შეიძლება უწევდეს ანგარიშს, ამაში ცუდი არაფერი არ არის. რაღაც ასე ვიღაცას ბრმა დაყვეს და უჯეროს და ვიღაცა რაღაც უჩურჩულოს, არიქა თურმე ეს ასე ყოფილა. ცხადია პარტნიორებისას ის ითვალისწინებს, მაგრამ ნებისმიერ ასეთ სიტუაციებში, როცა ვიღაცის მიღებაზეა ლაპარაკი, არ მიღებაზეა ლაპარაკი, გადამწყვეტი სიტყვა არის მის და ის არ ამარტო თავის პოლიტიკურ პარტნიორებთან აქ ამ შესახებ კონსულტაცია კიდე საკმაოდ ვერ სხვა პიროვნებებთანაც, სხვა რაღაც ადამიანებთანაც, იმიტომ რომ გადაწყვეტილების მიღებისთვის მას ჭირდება მეტნაკლებად სრული სურათი რომ ქონდეს ახალი ვინ არის, რა არის, რამდენად მომგებიანია ეს, რამდენად წამგებიანია, ყველაფერს ეს თავი დავანებოთ, აქ ერთია პიროვნული სიმპათია ვისი გაგ და ვისი არა. მეორე არის წინა პრაგმატული გათვლა, იმიტომ რომ აქ კეთდება საარჩევნო კოალიცია არჩევნების მოსაგებად. აქ პრეტენზიაა, რომ ჩვენ ხელისუფლებაში უნდა მოვიდეთ, არჩევნები უნდა მოიქოთ. ამიტომ აქ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, ჩვენ მოიცვა და მორჩეველთა რაც შეიძლება ფართო სპექტრი. ეს არ ამარტო. ანუ ხო, და ამიტომ არსებობს მოსაზრება, რომ ოპოზიცია უნდა გაერთიანდეს და უნდა იყოს ერთიანი და თუ ჩყალიბდება ერთი ცენტრი, მესამე ცენტრი აღარ უნდა ჩამოყალიბდეს, რომ ოპოზიციური ხმები არ გაიყოს. მესმის ეს მოსაზრება. ეს სიმყარება ერთ ძალიან ფუნდამენტურ შეცდომას ასეთი მოსაზრებები, რომ თითქოს ყველას ჯამი უდრის ყველა მორჩევლის ჯამს. ეს ასე არ არის რეალურად. იმიტომ რომ პოლიტიკოსებს მე მგონი მით უმეტეს ბიძინა ივანიშვილის გამოჩენამდე ეს უფრო აშკარა იყო, ნეგატიური რეიტინგი უფრო მეტი აქვს ზოგ პოლიტიკურ პარტიას ვიდრე პოზიტიური. ანუ პოზიტიური რეიტინგი კონდაც გაცილებით ნაკლები კონდა ყველას, საკმაოდ ცოტა კონდა ბიძინა ივანიშვილის გამოჩენამდე და აქ არ არის ასე რომ რესპუბლიკელები ხარ წუსტები ან თავისუფალ დემოკრატებს არ ქონდათ ან იმას არ ქონდა, არავის არ ქონდა.
ასეთ სიტუაცია იყო, არავის არ გონდა რა. ხო, მაგრამ განსხვავებებიც იყო. მაგრამ განსხვავებები იყო, უარყოფი ტრეიდინგი უფრო მნიშვნელოვანია, თქვა ზოგიერთ პარტიას, პოლიტიკურ ძალას, ძალიან მაღალი უარყოფი ტრეიდინგი. რესპუბლიკელებს არა? ჩვენ ეთერში ხშირად რეკავერფორმე რესპუბლიკელებზე გაგიზნებ. ეს ანგაჟირებული აქტიურ ხალხზე არ ხაპარაკი. კვლევები ადასტურებს, როგორც იაკო კაჭკაჭიშვილის ორგანიზაციის მიერ ჩატარებული ნებავდა ირა ისმე ნებისმიერ კვლევა ადასტურებს უარყოფითი რეიტინგი. ანუ რა ნიშნავს ეს, რომ აი რახან ესენი არიან, აღარც ივანიშვილი მინდა და არავინ არ მინდა. აქვთ რესპუბლიკელებს უარყოფითი რეიტინგი რამდენი აქვს? ესე ნაკლები 0.4 ამ კვლევების. ან მეტი არა? არა. ასევე დაბალი აქვს ძალიან ირაკლი ალასანიას და მის პარტიასაც უარ. ვიღაც ფიგურებს, რომელიღაც ფიგურებს აღარ დავასახელებ, შეგიძლიათ ნახოთ. არა, დავასახელოთ. აქვს 5, აქვს 7, აქვს 10, ანუ არის ხალხი და საკმაოდ გაცილებით მეტია. Ну, თქვა სიტყვაზე გეტყვი, შალვა ნათელაშვილის გაცილებით მეტი უარყოფითი რეიტინგი აქვს, ვიდრე აი ჩვენ ახლა კოალიცია შემოვიდა და ცენელებს რო განუმარტოთ უარყოფითი რეიტინგი ნიშნავს პასუხს კითხვაზე, ვის არ მისცემდი ხმას? არა, ვის არ მისცემდი, არავითარ შემთხვევაში. არავითარ შემთხვევაში ხმას. აი ის რო იქ არის. ამის გამო რო არ მისცემ ხმას. ამის გამო არც ის გაერთიანება კიდე და არც არა. ამიტომ ეს ყველა ერთად. აი ეს პრობლემები იქნება, იმიტომ რომ აკეთებს კი ბატონო, დაუშვათ თქვენ განაცხადეთ რომ ზუსტად ვიცი ნინო ბურჯანაძე კახა გუგავა არ იქნებიანო. თქვენ ფიქრობთ რომ ისინი ხმებს უფრო დაგაკარგვინებენ, ვიგედრე მოგაპოვებენ? შემი ასპიტასია. ბატონ ბურჯანაძეს ყავდა თავის ხარდამჭერები. ხარდამჭერებზე მეტია, გაცილებით მეტია ის ხალხი ჩემი აზრით, ვინც ფიქრობს რომ ის თუ იქნება, ის არ დაგიჭერს ხარს. და ისეთ რა არის? ის ჩემი აზრს, ჩემას მოგახსენებდა მეს. არ არის ეს, ამაზე კიდე მიდის მსჯელობა, რა თქმა უნდა, და შეიძლება რაღაც მე არ ვიძახერო, ესე იგი ეს კოალიცია იქნება მარტო ის ხალხი, ვინც ავარ და შეიძლება კიდე იყოს სხვა, რაც შეეხება კონკრეტულად ბურჯანაძეს, მაგალითად, აქ საკმე არის ასე. ჯერ ერთი უნდა ეთქვეოდეს ხედვები. კალბატონი ბურჯანაძე ამბობს, რომ ას ვერ ხედავს არჩევნებით ხელისუფლების შეცვლას. ყველაფერს თავიდანვე და უარყოფით რეიტინგებს. ეს უკვე ძალიან ფუნდამენტური ფაქტია. თუმცა მე მოვისმინა ესეთი მოსაზრებაც, რომ ეს არის მოლაპარაკების საგანი და შეიძლება მოლაპარაკების დროს რაღაც ასთან გადაცვლის დროს რაღაცაზე შეთანხმდნენ. ახლა მოლაპარაკებასთან დაკავშირებით ეს ერთია. მეორე, რა შეიძლება იგი უარყოფით რეიტინგი? ახლა მას ჩემთვის აქვს პრინციპული ნიშნული, იგი რუსეთთან ურთიერთობის მომენტებს. თქვა რუსეთთან ურთიერთობას ჩვენ არ განვიხილავთ. ისე რომ ეს არის წინაპირობა რაღაცა ნატოში შესვლის თუ ევროკავშირში შესვლის. რუსეთთან ურთიერთობა ჩვენ განვიხილავთ ამ პროდასავლური კურსის პარალელურად. ანუ ჩვენ, როდესაც ვაპარაკობთ ევროკავშირსა და ნატოში ინტეგრაციაზე, ეს პროცესი უნდა გაღრმავდეს და ეს პროცესი უნდა გაღრმავდეს. უპირველეს ყოვლისა მიგვაჩნია ქვეყნის დემოკრატიზაციით, შიგნით, ქვეყნის მოწყობით ის ევროპულ ყაიდაზე. ამის პარალელურად უნდა ხდებოდეს რუსეთთან ურთიერთობის მოგვარება. რა თქმა უნდა, პრინციპულ საკითხებს ჩვენ ვერ დავთვალთ აქაც, მაგრამ ჩვენ არ ვამბობთ უარს რუსეთთან ურთიერთობაზე პარალელურ რეჟიმში და ბურჯანაძის, კალბატონ ბურჯანაძის ყველა გამოსვლაში იყო, რომ ეს არის რაღაცნაირად ამის წინაპირობასავით. ანუ ჯერ მოდი რუსეთი და მოგორო და ამით ჩვენ რაღაცას გავაკეთებთ. აი ეს ცოტა განსხვავებული ხედვებია. ანუ ასეთი განსხვავებული ხედვები არის. ამიტომ ეხა ეს პრობლემა არის. ეხა რა შეიძლება იგივე უარყოფითი ხედვების დაახლოება წარმოუდგენელია. ეხა იცით რა არის? ეხა იმის გამო ხედვის დაახლოება ეხა ერთი დღეში შეიცვალო, ასე არ ხდება, ხო? ეხა როდესაც ადამიანს დიდი ხნის მანძილზე ძილზე გაქვს ჩამოყალიბებული პოზიცია ერთი და ბოლოს ეხა ჩემპიონი. თუმცა თქვენ როდესაც თქვით, რომ ძალიან მნიშვნელოა ჩემი აზრით. იცით რა, მე ვთვლი პირადად ჩემი აზრი არის ეს და ჯეჯერობით არ ვიცი ეს რამდენად ჩვენთან გაივარჯვებს, ასე ვთქვათ. მე ვთვლი ყველაზე ნაკლები ანგარიში უნდა გაეწიოს იმ მომრჩეველს, რომელიც არის ძალიან რადიკალურად განწყობოსიურად განწყობილი და მხარს უჭერს იმ პოლიტიკურ ძალებს, რომელიც ძალიან ძალიან რადიკალური ფრაზეოლოგიით გამოირჩევიან ხელისუფლების. რას ნიშნავს ნაკლები ანგარიში და გაუგები? მე მგონი ყველა ხმა მნიშვნელოვანია. არა, ყველა ხმა მნიშვნელოვანია. ეს არის როგორი ხალხი, იცი? ანუ ხალხი, რომელიც აი არის ასეთი ამორჩეველი. რაც ნაც ოღონდეს ნუ იქნება. სააკაშვილი, რაც გინდა იყოს. ასეთ ხალხი არის. ასეთ ხალხის ხმები თქვენ არ გჭირდება? არა, არ გჭირდება, მაგრამ ასეთ ხალხი ყოველთვის ხარს დაუჭერს იმას ნებისმიერ შემთხვევაში. ასეთ ხალხს ხელი არ უნდა უკრათ. რა თქმა უნდა, არ უნდა ვაგინო და არ უნდა გავლანძღოთ და რა თქმა უნდა, ესეც ჩვენი ამორჩეველია, მაგრამ უნდა გესმოდეს კარგად, რომ ეს ხალხი ყოველთვის დაუჭერს ხარს იმას იმ პოლიტიკურ ძალას, რომელიც ეგულება სააკაშვილის მომრევად. რომელსაც ჩათვლის, რომ აი ეს მოერევა სააკაშვილს. და არა იმას, ვინც ყველაზე მეტს იყვირებს და ვინც ყველაზე მეტს სიხმაურებს სააკაშვილის წინააღმდეგ. მან ძალა უნდა დაინახოს. თუ ასეთი ძალა დღესდღეობით არის ბიძინა ივანიშვილი. ეს არის გამოკვეთილად ასეთ ახლა. ამ შემთხვევაში რიტორიკას და იმას აქ მეორე ხარისხოვანი მნიშვნელობა. სამაგიეროდ ის ამორჩეველი, ზომიერი ამორჩეველი ხა, ზომიერ კონსერვატორი იქნება თუ არა კონსერვატორი, რომელიც არ არის ასე რადიკალურად განწყობილი და არ არის მისთვის სულ ერთი
სააკაშვილის მერე ვინ მოვა და რა ქვეყანა იქნება და როგორი იქნება ეს არა, რა თქმა უნდა, აი მათ უფრო მეტად უნდა უპასუხოთ იმ კითხვებზე, თუ რას ვაპირებთ, რის გაკეთებას, რითი ჯობი ვართ ჩვენ სააკაშვილის გარდა იმისა, რომ ეხა სააკაშვილი ცუდი კაცია, ივანიშვილი გაიკაცი, ეს არ კმარა რა თქმა უნდა. დიახ, თუმცა ჯერ ვერ უნახეთ თქვენ საარჩევნო პროგრამას, რაც არ არსებობს, ეხა როგორ ნახავთ არა, იმიტომ რომ არ არსებობს ჯერ კოალიცია. ვისი საარჩევნო პროგრამა უნდა იყოს? Unda sheiknas es koalitsia, unda chamoqalibdes igve partie partiats, partia da koalitsia, mas ekneba tavis amze mushaoba mimdinareus qulabe. Amas ekneba tavis saprogrammo ganatskhadis, programats ekneba konkretuli iniciativebits, ofisebis gaixsneba, khaktan shegvedrebits chatardeba da qulabe ikneba es, magram jer unda sheiknas aizeti politikuri koalitsia. Jer far fikrovt ro gaizela es protsesi. ეს პროცესი ბუნებრივია გაიწელა, მაგრამ არ გაიწელა იმ დღეს, რომ რაღაცა კატასტროფული სიტუაცია იყოს. ჯეჟერობით, როგორც იტყვიან, ბავშვი 9 თვეში იბადება და 8 თვე გვაქვს არჩევნებამდე. ანუ საკმარის წებედი დრო გვაქვს. ძალიან დიდი მოსამზადებელი სამუშაოებია უკვე ჩატარებული, პრაქტიკულად ბევრი რამ არის დასრულებული. დასაწყისისთვის, სტარტისთვის, აიხლა სტარტისთვის იმ მომზადების შემდეგ, რაც ჩვენი უკვე გავიარეთ, გაცილებით ნაკლებ პრობლემები გვეულდება წინ. რა თქმა უნდა, შეიძლება და აქტიურობის დაწყება ასეთი ხდებოდა ხოლმე ჩვენ პოლიტიკაში, უცებ იწყები არ აქტიურობას, ახაცებს გამოაცხადებ, მაგრამ ამას არ უმაგრებს ზურგს სათანადო კონსულტაციები, სათანადო რაღაც მომზადება, გნებავთ საშტაბო მომზადება და მეორე რაღაცები ფუჭდება, მეორე რაღაცები აირევა. ჯობია თავიდან იყოს გაიწელოს ცოტა და მეორე დაიწყოს და ეს წავიდეს უკვე მიზანმიმართულა და მზარდი სახით, ვიდრე ჩაება ბრძოლაში და მეორე დაიწყო რაღაცების დალაგება. ეს დალაგების ამში და საორგანიზაციო საკითხების დალაგება პრაქტიკულად დასრულებულია და სრულდება. დღეს როგორც გითხარით, ეს კოალიცია უკვე გამოცხადდება და დაიწყეს მოქმედებას. თქვენ ახსენეთ, რომ ისეთ ადამიანთან უნდა გაერთიანდეთ, ვინც პრაგმატული თვალსაზრისით რაღაცას მოუტანს კოალიციასო და არ დააკარგინებსო. მაგალითად, რატომ ვერ დაინახეთ საჭიროება მურმანდუმბაძესთან გაერთიანების საჭიროებაში? მურმანდუმბაძე ამ შემთხვევაში, აი კითხვა ნანა დევდარიანმა თქვა, რომ ჩემი ეჭვით მურმანდუმბაძეს რესპუბლიკელები ბლოკავენ. არა, არავის არ ბლოკავს, აქ არ არის ლაბარაკი იმაზე, ყველა ადამიანს იგივე მურმანსაც. ზოლაშვილს მე მინდა გაგახსენოთ, როდესაც ის იქნა 26 მაისის ღამეს დაპატიმრებული და სასტიკად ნაწამები და ნაცემი და გადაყვანილი, სწორედ ჩვენი პარტიის ხალხმა ვიპოვეთ ის, ვეძებეთ, ვიპოვეთ და მივაგენით და ეს ამბავი გავხადეთ და ალბათ ყველაზე მეტი ჩვენ ვიხმაურეთ მაგაზე. ხა ეს ასნიშნავს ბერნერ ჩვენ პარტიაში აღარ არის, ის პიროვნულად ვიცნობ და ყველაფერი და სულაც არა ვარ და არავინ არაა წინააღმდეგი, რომ ეს ადამიანი იქნება ჩართული ამ საქმეში, რასაც ქვია ზაკაშვილის ხელისუფლების წინააღმდეგ. აქ არ უკვე მე კონკრეტულ რაღაცაზე ლაპარაკ, კონკრეტულად რა პოზიცია ეკავოს, ვისი უფროსი იყოს, ვისი არ იყოს, ანუ აქ ასე ხარ არის, არა ასე უბრალოდ აი მოდი, კი ბატონო, ჩვენ არა ვართ ასე, არ ვიძახით ეს ადამიანი. მას აქვს საკმაოდ, როგორც ამბობენ, საკმაოდ გავლენიანი ორგანიზაცია. არანაირი ფორმით, ჩვენ არ ვამბობთ ეს ადამიანი არანაირი ფორმით და არანაირად არ უნდა იყოს, ას არასოდეს არ გვითქვამს. კი ბატონო, ვილაპარაკოთ, ვისაუბროთ, კონსულტაციები შეიძლება ამის თაობაზე, კონკრეტულად რა ადგილი დაიჭიროს მან აი ამ საქმეში. არ არის ეს პრობლემა. ახლა ცხადია რაღაცაში ჩვენ გვექნება ჩვენი შეხედულები, რაღაცა ეს სხვა გვექნება, იგივე ბატონ ბიზნეს ექნება რაღაც თავის შეხედულები თავი. კარკულუცილად ყველაფერი უნდა გაკეთდეს ისე, როგორც ვიტყოდ, დანაკარგი იყოს მინიმალური, ან დანაკარგი არ ქონდეს და შემოემატო და შეიძლება მეტი. ასე უნდა ვიფიქროთ. გასაგებია, რამდენიმე კომენტარი მოვიდა, თქვენი მომხრე ვარ, მაგრამ თლა თავი ქუჩი პოზიცია არ ივარგებს, ამას ბრძოლა შეირდება რეალური და არა მხოლოდ თვითმყოფილი საუბრები. არა, ჩვენ თვითმყოფილი, მე ერთადერთი მეტყობა მას ვერ მალავ, მე არასოდეს არ ყოფილი ასე ოპტიმისტურად განწყობილი. შემიძლია რა გაძლევთ ოპტიმიზმის საფუძველს? ოპტიმიზმის საფუძველს მაძლევს ის კვლევები, რაც ჩატარებულია, ის განწყობა, რაც ჩვენ ვიცით რამდენად საზოგადოებაში, ის პოტენცია, რაც ჩვენ გვაქვს, ის შესაძლებლობები და რაღაცეები ისეთი, რაც ჩვენ დაგეგმილი გვაქვს, მაგრამ ჯერ არ გვაქვს გამხელილი და ვიცი ეს რამ ხელა სიურპრიზი იქნება ხელისუფლებისთვისაც და ყველას. ვიცით ძალიან კარგად, არავითარ თვითმყოფობა ჩვენ ვიცით, რომ ძალიან ძიმე ბრძოლა გველის. ჩვენ ფიქრობთ, რომ რეპრესიული მანქანა ხელისუფლების იმუშავებს ძალიან, ასე ვთქვათ, შეეცდება, რომ იმუშაოს, რაც შეიძლება უფრო მეტი ინტენსიურობით, ვიდრე აქამდე იყო. ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, ვის წინააღმდეგ მივდივართ საბრძოლველად და ეს რომ არ არის ახლა რაღაც გასეირნება და რაღაცა მარტივი მომენტი ვიცით, მაგრამ ასევე ფიქრობთ, რომ საერთაშორისო კონექტურა რაც არის, რაც ხდება საზღვარგარეთ, იგივე სააკაშვილის რეჟიმთან მიმართებაში, რაც ხდება თვითონ ნაცმოძრაობის შიგნით, რაც ჩვენ ვიცით და რაც ხდება ის რა ხდება საზღვარგარეთ. მოდით ამაზე ვთქვა, სულ გვესმის ამაზე ლაპარაკი, რომ დასავლეთის პოზიცია შეიცვალა, თუმცა სულ მარლეს შეხვდება ობამას მიხელ სააკაშვილი და რა შეიძლება შეიცვალოს ამ შეხვედრის შემდეგ? ობამასთან შეხვედრა თავის თავად ცუდი ამაში არის, პირიქით კარგია, როდესაც ქვეყნის პრეზიდენტი, საქართველოს პრეზიდენტი ხდება ამერიკის პრეზიდენტი, ქვეყნისთვის ეს ყოველთვის კარგი არის, ვინც არ უნდა იყოს მისი პრეზიდენტი
და ის რომ ამერიკის საელჩოს განცხადება უძღოდა ამას წინ და იგივე ამერიკის ყოფილ მელჩებს გამოაქვეყნეს რაღაც პუბლიკაციებს სადაც ხაზგასმულია რომ ძალ თავარი მნიშვნელობა თავარია არჩევნების დემოკრატიულად ჩატარება ასეთი რა ადრე არ ყოფილა ადრე არ ყოფილა არა იმიტომ რომ ადრე რაღაც ცუდები იყვნენ ახლა კარგები გახდა ძალიან მარტივია სააკაშვილის ამთავრებს თავის პოლიტიკურ კარიერას მას ეწურება და 2013 წელს ძალიან და მის ასე ვთქვათ პუტინიზაციას, ანუ იმ ვარიანტს რომ პუტინივით ის გადავიდეს რაღაც ამ პრემიერ-მინისტრის კრესლოში, სავარძელში, ან რაღაც სხვა თანამდებობაზე, ან რაღაც სპეციალური რაღაც ერის მამის ტიტულის მოიგონოს თანამდებობა, ნუ რა ვიცი რაღაც და დარჩეს ქვეყნის ლიდერად რეალურად, ამის წინააღმდეგია პრაქტიკულად დღეს მთელი დასავლეთი. კატეგორიულად არის მის ნუ დღეს მაგალითად მე წავიკითხე რამას საყვარელის მოსაზრება რომელიც ამბობს რომ ოდესაც სააკაშვილი არის ამერიკაში და ოპოზიციდან იქ მიწვეულია შეიძლება სხვა ფორმატის შეხვედრებში მაგრამ გიორგი თარგამაძე და არა სხვა ოპოზიციონერი მე ეს პესიმისტურად განმაწყობსო თქვენთვის ეს რამეს ნიშნავს არა არა ის ასე ეს ოპოზიციური ის მიწვევა რომელიც ბატონ გიორგი თარგამაძის მიმართ არის ეს არის შარშან ასე იგივე ზუსტად ანალოგიურ მიწვევას იმყოფებოდა ბატონ ირაკლი ალასანია, ეს არის 5000 კაციანი, ასე ვთქვათ, სიმბოლური, ხა ის არ არის რეალურად ობამასთან შეხვედრა და ობამასთან. არა, რა თქმა უნდა, მაგრამ იქ ობამა ესრება. ბატონმა რამაზმა ეს დააკავშირა, ერთმანეთზე თქვა რომ ამერიკის იმედად ნუ ვიქნებითო რა, ესეთი მარტი. განცხადება ჰქონდა მას. გარწმუნეთ რომ ეგ არაფერი არ არის და არაერთ ოპოზიციონერს იხილავთ, მალე იგივე უფრო პრესტიჟულ შეხვედრებს საზღვარგარეთ, მაგრამ ეს არ არის თავი. თავი ის კი არ არის. ამერიკის პოზიციაში თავი არის ერთი რამ. ძალიან მნიშვნელოვანია რა მხრივ. ეს არის შემაკავებელი ფაქტორი რეპრესიების საქართველოში. ამ მხრივ არის მნიშვნელოვანი. ანუ, როდესაც ამერიკის პოზიცია არის ის, რომ არჩევნები უნდა ჩატარდეს ნორმალურად, ის სააკაშვილის არაძლებს წვანე გზას, იმ ჩვენ გახსოვს, აგერ ახლა შორს არ წავალ. 26 მაისი გამიხსენოთ. 26 მაისი, თუნდაც სააკაშვილმა ჩათვალა და ხელისუფლებამ ჩათვალა, რომ მას იგივე ამერიკის ელჩმა, თუნდაც განაცხადა რა იყო მიტინგეები, კი, მაგრამ ასეც არ შეიძლება. ეს მათ მიიღეს აბსოლუტურად წვანე შუქად და რა დაატრიალეს ნახეთფერი. და საკმარისია ამათ რო კონდეთ მართლა დღენდეს, იდებოდეს ფსონის მხოლოდ სააკაშვილზე და ამათ კონდეთ ამერიკის შეერთებული შტატებიდან ასე ვთქვათ ეს მესიჯი, რომ ძიძრა თქვენ ახართ და თქვენ უნდა დარჩეთ. აი გვანახებდნენ მაშინ რა. მაშინ მოგონატრებდნენ 26 მაისს აკამბავი იქნებოდა. არაფერს არ მოერიდებოდა, მაგრამ ის რომ მათ იძულებული გახდნენ აეღედგინათ მოქალაქეობა ეკატერინე ყველიძის თქვენეთ ეს შეეშალათ და ისახო კანონის დაცვა როდესაკეთ გახდა ხელისუფლებისთვის რაღაც პრიორიტეტი ხო? იძულებული გასაგებია, თუმცა შემდეგ ეს ამბავი ისევ თქვენ შემოგიტირიალეს პიარის თვალსაზრისით რომ აი ცოლს ნიშნავს პარტიის თავმჯდომარედ, არენდობა სხვას, არავის ეს არის რაღაც ოჯახური კლანი და ასე შემდეგ. სულ სხვა არის პოლიტიკური გამარჯობა იქნებოდა თუ ბიზნესმენიშვილს ექნებოდა მოქალაქეობა. ის ორივე წართვეს ერთს მაინც იძულებული გახდა არც ამას ეს ცხადია. ნებისმიერ ვარიანტში უცად ადამიანს არაძლევენ მოქალაქეობას თუ არ მიცეს და ჩემიას უნდა მისცენ და ალბათ მისცემენ კიდე საბოლოო ჯამში იძულებული გახდებიან ისევე როგორც იგივე ქართულ ბანკიდან გადაცებული ფული დააბრუნეს და გადილინებს თავის დროზე. ეხლა ის რომ ადამიანს არ შეუძლია პარტიის ხელმძღვანელი გახდეს და მისი გვარი უნდა ფიგურირებდეს იმ ბლოკში ეს არის ყოველთვის ასე ერქვა და უშო სააკაშვილი ნაციონალური მოძრაობა ასე ერქვა 2003 წელს ალასანია ალიანსი საქართველოსის ნათელაშვილი ლეიბორისტული ლიდერი გვარი ამორჩევლისთვის რიგითი ამორჩევლისო ფიგურირებდეს იმ საპარლამენტო არჩევნების მონაწილე პარტიის დასახელებაში ეს არის ჩვეულებრივი რამ რო ადამიანმა კარგად გაიაზროს ვის უნდა მიცეს ხმა ხოლო ამისთვის გაკეთდა ეს ფიგური ჭირდება ივანიშვილის გვარი ამისთვის ანუ ივანიშვილის გვარი რო ფიგურირებდეს ამისთვის ბუნებრივია მისი მეუღლე ფორმალურად უაჟ და ანუ ის ფორმალური ლიდერი იქნება პარტიის მას მოუწევს თქვა შეხვედრებზე სიარული განცხადებების კეთება და ასე შემდეგ კიდეც დავინახავთ როგორ მაგრამ ეს არის საჭირო ეს არ არის ასე ვთქვათ ისო თავიდანვე ასე იყო ოჯახური ეს არის სიტუაციის მიერ მოტანილი თორე რა თქმა უნდა იქ თუ იქნება აღდგენილი ბიზინა ივანიშვილის მოქალაქეობა იმედია იქნება ბიზინა ივანიშვილი ამ პარტიის ლიდერებში თუ არ იქნება მაინც ივანიშვილი ამაშია საქმე კი, კი ბატონო. ეს მომენტი არის აქ თავარი და ეს მომენტი გამოდის წინაპრებზე. ასე რომ საზოგადოებაში ამან მაინც არ ვიცი მე იმუშავა ხელისუფლების
სახელმწიფო ტელევიზიების მხრიდან დანახულმა სიტუაციამ იმუშავა პროპაგანდამ თუ სხვა რამ, საზოგადოებაში მაინც გაჩნდა კითხვები, რატომ ცოლი, რას ნიშნავს ეს რაღაც ოჯახური პოლიტიკა თუ რა და ასე შემდეგ. თქვენ რაც განმარტებები არ უდაკეთოთ, ეს კითხვები მაინც დარჩა საბოლოო ჯამში რაღაც ნაწილში. ძალიან მალე გაიფანტება, იმიტომ რომ როგორც კი კოალიცია შეიქმნება და როგორც კი დაიწყება საქმიანობა. ეს ყველაფერი არის დროებით. თქვენ განაცხადეთ, რომ დარწმუნებული ვარ მესამე ცენტრი ვერ შეიქმნებაო, რატო ხართ ამაში დარწმუნებული? თუ თქვენ იმ პარტიებს თქვენთან არ მიიღებთ, რას ურჩევთ იმ პარტიებს? წავიდნენ სახლში დაჯდნენ. ვისაც რა უნდა ისკნას გაც. ეს როგორი რაღაცა ის ყველამ უნდა გაიაზროს ერთი რამე. ეხა ჩვენ რომ ვართ ბიძინა ივანიშვილის კოალიციაში რესპუბლიკური პარტია მაგალითად. ეს არ ვართ, იმიტომ რომ ჩვენ მათ ჩვენ ესე იგი ვიჩალიჩეთ და რაღაცა გამზვერ გამოძვერით და რაღაცა ჩავაწყეთ. ეს მისი არჩევანი იყო. ეს მისი არჩევანი იყო გამომდინარე იმ ხედვებიდან, რომელიც მას აქვს, იმ შეხედულებიდან, რომელიც მას აქვს, იმ ღირებულება და სისტემიდან, რომელიც მას აქვს, მაგრამ და გასახელს ჩვენს არ ვიცოდით, როცა პირველი განცხადება გაკეთდა, ჩვენ წარმოდგენა არ ჰქონდა და არავის არ ჰქონდა წარმოდგენა მის გარდა ალბათ და მის ძალიან ვიწრო წრის გარდა თუ რომელ პარტიებს აერჩევდა ის პარტნიორად. როდესაც მან გამოარჩია რაღაცა პარტნიორები, პარტნიორებად ეს ორი პარტია, როდესაც თქვა რომ ვიღაცებს და თქვა რომ ამასთან არავითარ შემთხვევაში თქვა რომ დანარჩენებთან ასე. ეს ბევრი აკრიტიკებს მას ამ დაყოფის გამო. ბაცო, ეს მისი არჩევანი იყო, ჩემი აზრით, სწორი იყო, ჩემი აზრით. მაგრამ რომც გაკეთებული იყო და უშო სხვა არჩევანი და უშო არ მოყედრილიყავით ახლა იქ. ვიქნებოდი ჩვენთვის მაშინ, მაგრამ იმის შეგნება ალბათ ყველას უნდა კონდეს რომ თუ ხელისუფლებას ეყოლება ძლიერი საპირწონე. თუ ეს ხელისუფლების შეცვლა მოხდება პარტია და კოალიციის მხრივ. თუნდაც ეს პარტია და კოალიცია არ იყოს ჩვენთვის ძალიან ისე საყვარელი. ანუ რას ურჩევთ ამადანაირებს? ყველას ურჩევთ. არ მიიღონ არჩევნებში მონაწილეობა? ნებისმიერი, გნებავთ, მიიღოთ, გნებავთ, არ მიიღონ, ნებისმიერი პარტიებს უნდა ესმოდეს ყველას, ვისაც უნდა საქართველოში რეალურად მრავალპარტიულობა და რაღაც რეალური პოლიტიკური სივრცის გახსნა და არა ერთმართველი. რომ რა თქმა უნდა, ბიზინა ივანიშვილის კოალიციის გამარჯვება ხელისუფლებაზე იქნება მათთვისაც კარგი და მათ მიეცემათ გაცილებით მეტი შესაძლებლობები ვიდრე აქვთ ახლა. ეს თუ არ ისმინთ ახლა, მაგრამ ვებს ვერ გავაგებიებთ ვერავის. ახლა ეს ასეა ყველა პარტიისთვის. ვერ იქნება ბუნებრივია, ვიღაცა მოხდება ცოტა წინ, ვიღაცა მოხდება ცოტა უკან, ვიღაცა შუაში, ასე ეს ასეა. ახლა ყველას გადასაწყვეტია ვისად და რა დავიზებას დაიჭერს რა ადგილს. ხო, თქვენთვის ვერ შეიქმნებაო, რატო ვერ შეიქმნებაო? ნებისმიერი კვლევა. ავიღოთ ეს კვლევების, მე არ ვეყნობი ჩემს რაღაც იმპრესიონისტულ შტაბეჭდილებებს, მე ასე ვფიქრობ და მე ასე ვიმაჭრი. მე ვეყნობი იმ კვლევებს, რაც არის. 90% პრაქტიკულად მოსახლეობის უკვე გაჩამოყალიბებულია თავის არჩევანში. ან არის ბიძინა ივანიშვილის ხარეს, ან არის სააკაშვილის ხარეს. შუაში მდგომი, ანუ ისეთები, რომლებსაც ეს არჩევანი გაკეთებული არა, არის ძალიან ძირე პატარა სეგმენტი. ეს სეგმენტი ვერანაირ არსებით გავლენას ვერ ახდენს აი ამ სიტუაციას. ეს ხელისუფლება შექმნა ასეთი პოლარიზებული სიტუაცია. კი ბატონო, აქ რამესამე ცენტრი არ უნდა შექმნას სხვა ძალები. ამ პოლარიზებულ სიტუაციას ვერ შეცვლია. კარგი, კიდევ ერთი განცხადება, თქვენ განაცხადეთ, რომ ოპტიმიზმურს ვარ განწყობილი, ინტერვიუშიც ამბობდით, რომ აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ, თუ ჩვენ ნორმალური არჩევნების გამართვას მივახციეთ, ხელისუფლებას დავამარცხებთ. ეს საინტერესოა, რომ აღნიშნეთ, რომ ნორმალური არჩევნების გამართვას მივახციეთ. ფიქრობთ, რომ ასეთ სიტუაციაში, როდესაც ბევრი ექსპერტი საუბრობს, რომ საარჩევნო გარემო კი არ გამოიჯობეს და არამედ გაუარეს და შეიძლება ნორმალური არჩევნების ჩატარება? რაგა ფიქრობთ, რომ ასეთ საარჩევნო გარემოში შეიძლება არჩევნების მოგება? მე რაც კანონებს არ უნდა მიიღონ, ახლა თუ ისეთ კანონს ვერ მივაღებინებთ ბუნებრივია და ვერც მიიღებენ, რომ რაც რა შედეგიც არ უნდა დაიდოს, მაინც თვითონვე გამარჯვებული ხა ასეთ კანონს ვერ მიიღებს. მაინც წვეთს ადამიანები ხო, თუ არის გამარჯვების წმენა, თუ ადამიანებს აქვს, ხალხს აქვს ის, რომ შეიძლებაელია ამ ხელისუფლების შეცვლა და აი ხელისუფლების შეცვლა შეუძლია აი ამ პოლიტიკურ ძალას, მაშინ ამას ვერაფერი ვერ დაუდგება წინ, რაც არ უნდა გააკეთონ. აგაყალბებისაც არ უნდა მიმართონ და ისეთი თან ვერ ეკნებათ. ჩვენ რა თქმა უნდა ყველაფერს გავაკეთებთ იმისათვის, რომ ეს გარემო რას ნიშნავს? გარემო, გარემოს მაგალითად მნიშვნელოვანი ნაწილია დაშინება ადამიანების. რომ ხდება მოსახლეობის დაშინება, დატერორება, შენ ახლა იმას თუ ვიცი ყვას, ამას გიზამ, იმას წაგართმევ, ამას დაგიჭერ. აი ეს შიში სინდრომია გადასალახი, აი ეს არის გასატეხი. ჩვენ რა თქმა უნდა ამისკენ მთელი ჩვენი მოქმედება ძირითადად კოალიციის იქნება ამისკენ მიმართული და ასე ვაპირებთ შევცვალოთ. იქ რაც ჩაწერენ კანონში ერთია, კი ბატონო, თუ იქ მოხდება გაუმჯობესება რაღაცა საარჩევნო კოდექსში, ეს კარგია. მაგრამ ეს არ წვეთს
წვეც ადამიანები, წვეც ხალხი. ფიქრობ თუ არა ერთ-ერთ თავარ თემა უნდა იყოს საარჩევნო გარემო თქვენი აქტიურობის. მაგალითად ვახტანგ კოლბაი ამბობდა, რომ ხელისუფლება მისეთ საარჩევნო გარემო შექმნა, წესით ახლა ოპოზიცია უნდა ინგრეოდეს, გამოდიოდეს, რადიკალურ პროტესტს აფიქსირებდეს, ამის ნაცვლად ივანიშვილის ბანაკში დუმილიო. არა, რაც კი ინგრეოდეს რო ანგრიას და რო იყურეს, რაც მე აღწია ძალიან საინტერესო. ასე არ არის. შედეგზე უნდა იყო ორიენტირება, ანუ ჩვენ წავრე შედეგზე. რას ვეძახეთ ჩვენ საარჩევნო გარემოში გადამწყვეტი რა არის? როგორც გითხარით, ეხლა ამჯერად გადამწყვეტი არის, ეს ცხადყოთ უნდა უახლო წარსულმა რეპრესიული აპარატის მოქმედება. აი ეს დაშინება ადამიანის დატერორება და მათი იძულება, ანუ არჩევნების ბედის გადაწყვეტა პრაქტიკულად ხმის მიცემამდე, კენჭისყრამდე, არჩევნებამდე. ესაა მათი მთავარი იარაღი. აი ეს იარაღი მოწავართოთ, აი ქონდა გარდავტეხოთ 2007 წლის აი უპრეცედენტო გამოსვლების მთავარი მესიჯი იყო არ მეშინია. ხალხმა თქვა რომ არ მეშინია და მოვდივარ და ამას მოყვა მე 7 ნოემბერი, ამას მოყვა საპრეზიდენტო არჩევნებში ფაქტობრივი დამარცხება მიხეილ სააკაშვილის. საპრეზიდენტო არჩევნების სულსხვა სისტემით ტარდება, საპარლამენტო სულსხვა სისტემით ტარდება. თუმეტეს დღეს მიხეილ სააკაშვილის რეიტინგი და ხელისუფლების რეიტინგი არის ბევრად უფრო ნაკლები რეალურად, ვიდრე იყო 2007 წლის შემდეგ. 2007 წელს უფრო 2007 წლის ნოემბრის შემდეგ მიხეილ სააკაშვილის უფრო დაბალი რეიტინგი ჰქონდა, თქვენ ამით მაგინა. 2012-ში ისთვის, ეხა შეიძლება 2010-ში მეტი ჰქონდა, მაგრამ 2008-ში და მაგრამ დღეს ძალიან მარტივად შემიძლიათ რამდენი აიღეთ მაშინ ძალიან ბევრი ხელისუფლების მომხრე და დღეს რომელიც არის სულეთ საპირისპირო პოზიციაზე. უბრალოდ ერთ თვალის გადავლეთ. რამდენიც გნება? ახლა ვლაპარაკობ თავრობის წევრებზე. კლიმატ იგივე ინტელიგენციის წარმოადგენლებში რაღაც ნაწილი გნება, რაღაც საექსპერტო წრეებში ძალიან ბევრი ადამიანი უკვე შეცვლილი და იმის მერე განსაკუთრებით ცხოვრების დონე მოსახლეობის გახდა 100-ჯერ უარესი. გაჭიროება იმათ საქართველოს სიგარების გარეშე რო კონდათ ნუზუნგი სიგარები მიმატა და გაჭირებულ ადამიანებმა იმათ უკმაყოფილება რა თქმა უნდა არის გაზრდილი. ოღონდ 2000 სანამ ბიზინა ივანიშვილი გამოჩდებოდა აი უკმაყოფილებას არ ყავდა ასეთი კონკრეტული ადრესატი ოპოზიციური ძალის საქმე. არ იყო რწმენა ოპოზიციური ძალის მარტო ისმათ უშვე. რაც ბიზინა ივანიშვილია შემოსული ეს იმედი და ეს წმენა გაჩნდა. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ანუ დავით ერთი მნიშვნელოვანი საკითხით ჩვენი დრო იწურება თქვენ განაცხადეთ ასევე რომ აბსოლუტურად დაწუნებული ვარ რომ ნაციონალურ თუ შევარდ პარლამენტში ბევრი ნაციონალი გადმოვა ჩვენს მხარესო. ამის გამო ვახიგივე ვახტანგ ყოლბაია სამა იმის საშუალება ევარაუდა რომ თქვენ ყაბულს ხალთ მეორე ადგილზე და შემდეგ იმედი გაქვთ რომ მეორე ადგილზე გახვალთ და პარლამენტში გადმოიბირებთ ნაციონალებს და კიდევ ბევრი კითხვა გარჩევა იმას რატო აპირებენ ნაციონალებთან საერთო თანამშრომლობას და მათ მიღებას საკუთარი გეგმებით. მე მგონი ძალიან კაფეოთ კი ყველაფერი. პირველ პირებთან და ასე თქვა და ლიდერთა ჯგუფზე და ჩვენ საერთოდ არ გვაქვს ლაპარაკის თავიდანვე იქნა განცხადებული, ანუ გულისხმობდი მაგარი ამერაბიშვილი. სიმპათიები რაღაც მერაბიშვილთან დაკავშირებით და აფიქსირა ბატონო ამერაბიშვილი. არავითარი დიალოგი და ის არ მიმდინარეობს და არც იქნება, მაგრამ რაც შეეხება ხა პარლამენტს მაგალითად. პარლამენტში ჩვენ თქვიდო თუ გავიმარჯვეთ, მაგრამ ანუ ვერ გავიმარჯვეთ თქვა 2-3-ით და მოведით რა თქმა უნდა, ეხლა ნაციონალური მოძრაობა არის ესეთი პარტია, რომელიც აგებულია ძალაუფლების ვერტიკალზე. ძალიან ბევრი ადამიანი არის. გადმოვა თქვენ მხარეს ამის იმედი გაქვს. უნებრივად დაინახავს ძალაუფლება აკეთმონდეს. ანუ ეს არნიშნავს, რომ ფიქრობთ მეორე ადგილზე გასვლაზე და შემდეგ იქ შექმნა. მეორე ადგილზე დაყვეთ კაცო აგები ვინ არის? არავინ არ გადმოვა თქვენ მხარეს. რა თქმა უნდა, გადმოვა იმ მხარეს, როცა იგებ. მაშინ მოდია, გამარჯობ როგორც იყო ადრე, იმიტომ ძალიან ბევრი ასეთი ადამიანი. ამის გარდა კიდე არის უამრავი ადამიანი, რომელიც მუშაობს სახელმწიფო დაწესებულებებში. არის რაღაც საშუალო და თქვათ, ზოგი უფრო მაღალი რანგის ბიუროკრატიაში შესული. ახლა ზოგიერთი მათგანი ახლა როგორც მუშაკი არის ძალიან კარგი და ატო უნდა იმის გამო რომ ეს ნაციონალურ მოძრაობაში იყო არ რაღაცე ხო ამის გამო კადრების წმენდა და არ უნდა დაიწყო. ამას ვამბობ ჩვენ თუ ვისაც დანაშაული აქვს ჩადენილი და კაცი ყავს მოკლული და საკუთრება წაართვა ის ყველაპარაკია. იმათა ხო ნუ თუმცა კობა დავითაშვილი ამბობდა რომ ამნისტია უნდა გამოცხადდეს. ამნისტირება სულ ვაპარაკობ. ამნისტირება შეიძლება ეხებოდეს. ეს საინტერესო თემა ამ თემაზე იმედი მაქვს სულ გადაცემას დავაკეთებ. ხო არა იმას ვიც კაცი მოკლა და საკუთრების შემოთვლა. კი ბატონო ჩვენი გადაცემის რომ ამოვიტანო უბრალოდ აქ ინტერნეტში მოსულ კომენტარებს გადავაბლეთ თვალი და ძირითადად თქვენ კი ხართ ოპტიმისტურად განწყობილი, მაგრამ ჩვენს ინტერნეტ მაყურებლებში უფრო სკეპტიკოსები შეიკრიბნენ მაგალითად ასე რომ გულზე ხელი დაიდა ისე თქვით მართლა გჯერათ რომ პინგვინების მოტრფიალე რომანტიკოსი მილიარდერი და თქვენ აჯობებთ მიშიკოს სკარახოდს ეს ერთი დარწმუნებული ლაპარაკობთ მოვიგებთო და რასაც ხედავ ჯერ თქვენს კარებში გააქვთ გოლები რესპუბლიკელების არმჯერა და რაღაც ესეთი განცხადებები მოვიდა ძირითადად როკრად ეხლა ანუ ფიქრობ თუ არა ეს რომ ჯერ გიჭირთ საზოგადოების რაღაც ნაწილის დარწმუნება რომ თქვენ შეგიძლიათ მოგება. არა, ჩვენ საერთოდ დაგვიწყია ჯერ არაფერი პრეგოგეტებია ჯერ და საერთოდ დაგვიწყია მოქმედება, იმიტომ რომ არ არის ჯერ კოალიცია ჩამოყალიბებული. ეხლა რესპუბლიკური პარტია თავის სახელით ეხლა მაინც ახან კოალიციაში შევდივართ, ნაკლებად აქტიურობს და აკვირდებით თავისუფალი დემოკრატების ჯერ კოალიციას არ დაუწყია თავისი კმედებები, არ განხორციელებია.
ამ ვითარებაში საქმე ჩვენ გვაქვს კარგად. ამ პოზიციაზე გათვალისწინებით, თორე თავისთავად ჩვენ ახლა რა თქმა უნდა, რაც დღეს გვაქვს ვაპირებთ 100 ამდენი ვაგქონდეს. ასჯერ მეტი მომხრე გვყავდეს და ძალიან მალე დაინახავს ყველა. საინტერესო იქნება დაველოდოთ თქვენს მოქმედებას. არ მოგიწევთ დიდხანს ოდენ ძალიან მალე დაინახავთ ყველაფერს. დიდი მადლობა დავით ზურაბაშვილი რესპუბლიკური პარტიის წევრი იყო ჩვენი სტუმარი, ეს იყო გადაცემა რეზუმე, მე ხვალამდე გემშვიდობებით. კითხვები, რომლებიც თქვენ გიჩნდებათ, თემები, რომლებზეც საზოგადოებაში საუბრობენ, მოვლენები, რომლებიც ჩვენს ირგვლივ ხდება. ჩვენ თქვენთვის ვაჭრობთ ყოველ სამუშაო დღეს. გადაცემა რეზიუმე. მე რამ მეტრ